წავედით, ეხლა მივდივართ ველეში ჯაველასთან. ლაპამ უნდა გამომიაროს. ემზო და თამსიკო მოვლენ ცალკე. და გადავიღებთ ლიფტის ხმას. არ მოვკვდე. გადი ბიჭო მალე რა. ეს ლაპას ლეგენდარული მანქანა. მაზდა. და ლაპო! რატო ცუდი რა გინდა? უფასო პარკინგისთვის ცუდი არ არის. ეს საღამოს არის უფასო თორემ. ხო? ხო, თუ პადელზე შედიხარ, მაგ შემთხვევაში ფასი უფასო არის. მაგრამ პროსტო თუ მოდიხარ, ესე რა იცის მე პადელზე შევდივარ თუ არა, მე ბილეთს ვიღებ? არა, მაგრამ რა ვიკითხავ, პადელზე შედიხარ? გეტყვი კი? ესე იგი? როცა გეტყვი კის, მაშინ გამოდის. კი არა და. როცა გეტყვი, მაშინ გამოდი, როცა გეტყვი, არ გამოხვიდე? აა. კიდევ არ ჩავიცვი. და მე რაღაც წიგნების მაღაზიაში შევედი რა. ხო და ვიღაც ბავშვები შემოვიდნენ და რაღაც ინგლისურად ლაპარაკობდნენ და მეთქი, ანუ კარგად ლაპარაკობდნენ საკმაოდ. ხო. და მეთქი, ანუ არ არიან ქართველები თქო რაღაცა რა. ხო. და მერე დაიწყეს ქართულად და ინგლისურად ერთად ლაპარაკი და აი იმენა აი ვინც მაგას აკეთებს, იმენა მოკვდით. ანუ you know like აი ზუსტად ეგრე რა. და რაღაცა ანუ აი ხო აი ხო ხვდები რა იმენა რა. ნუ სოლიდური საქმეა. აქ ძმაო ყველაფერი სოლიდურია. იცი ხო. რატო არ მიხელა ხმა? რაღაც საბურავები ეყინა ზამთრის ალბათ, ძალიან ძალიან ზამთრის. მიხელა ხმა რა? ახლები ძალიან ზამთრის. ოფროუდი. короче, გენერალური კლინინგი რა. ვიღაცა სპეციალურად მოყავთ როჟა რომ დაალაგოს. ხიმიჩის კი ვიღაცა. ის წყაურები უნდა ჩამოუხსნო. ვაუ. ბოლოს. წყაურო. და ეს მაცივრები უნდა გამოვწიო უფრო. Beeping, please, beeping. გლოვოზე ხარ? რა? გლოვოზე. გლოვო ბოლტი და ვოლტი. ვოლტზეც? ლიერიდან აა, მე რა. ბოლტზე იმენა თვეში ფულს შეუკეთავ. გლოვოზე კიდე მაგრამ ვოლტზე ვმუშაობთ უმეტესად. გამოძახება თუ რომ მაქვს ვინც ვიფიქრებდი. ხო, მეც რო გავიგე პირველად, მეთქი ველერიდან ვინ იძახებს თქო და ეს კიდე ამან თქვა რომ დილით რა ქვია? საუზმე ამ პირველის მერე ეგრევე 3 თუ 4 შეყვითავთ რაღაც წინაზე. ნუ წინაზე მართლა პირველზე გავიხსენე თუ არა, ნახევარი საათის განმავლობაში 7 ჩეკი შემოვიდა. გამოვყევი. მართლა ხარ? ხო, გავუშვი ერთი რა. აჰა. გაუშვა ბიჭო და აისვენე უთხრა რა რა. რა ძალიან გადაობა იმენა დაკეტილი რო არის. რაღაცა ის შეგრძნება მოქიმება. ეს თუ რა ემზო. მანქანის სიზგამაზე გაჩერებული და მერე იქ შეხვედი შენც? მერე წრე დავარტყე, ხა. არა. ამანაც წრე დავარტყე, ამანაც წრე დავარტყე. იმენა აქ იყო ადგილი რა. გაიცა. როგორ ხართ გურიტებო? აქ შემოხვდა და უკაცრავა და ეს მე თავს შენამდე თავს ვიზარდი. ჩემამდე აი ესა ხო? აბა როგორი ადგილია? არ მეგონა შემოვიდეთ იქ რო არაფერი არ ჩანდა მეთქი ზემოთ მე მგონა ზემოთ ახვიდოდეთ ის თავიდან ეგ აი ეს რაღაც რა ნახე. არა როგორ ჯაუბრას მე იცი? ეს მენიუში გვაქვს მიმიანი მეკონი, ჰარისას ქათამი, შაქშუკიკი და ველერის ხუმუსი. შაქშუკი ხო ებრაული საჭმელია. და ფირმი ჯალაბაბი. ხო. ჯალაბაბს არ აკეთებ? ჯალაბაბს არ ვაკეთებ. ნუ იდეაში გაშლილი ჯალაბაბი არის ეს შაქშუკი. რა არის? რა ქვია? შაქშუკი. შაქშუკი? შენ გიყვარება. სუნი არ ქონდეს ძალიან მთელს. დღეს გავიცვანი უნივერსიტეტში სვანი. ოღონდ შენ არის სვანი კი არა? ნაღდი სვანი. იმენა აქცენტი ძამის მართლა ეგ იმენა აქცენტით ლაპარაკობ. რა მერე ნაღდი. ეხა გეტყვი გვარს თუ იცი. პირი სპეციალურად ჩავიწერე ემზომ თუ იცის. გვარი ვერ დაიმახსოვრე? ვერა. და მეც მიხსენე. მარგველანი. მარგველანი ნაცავი მოყავს. ანუ ეგ უთხარი მეც უეჭველი ნათესობები ვიქნებით მეთქი თქო და ბარემ ჩავიწერ შენ გვარს. ან ისა რა, ეცოდინები თქო არ არსებობს. ბიჭია თუ გოგონა? ბიჭო. გადიძმა. მთავარი კარი გამოჩნდა რა. და დაცვაზე უნდა ამეყვანა და მეორე კარიდან უნდა გასულიყო. და ის ხო იცი კაი მეორე მხარეს არის 50 მეტრში. ხო. და ხუთ წამი. ოპა. ჩასრიალდი ხო იმენ? მერე ვის უნდა? ყველა კარი გავარე, ავიყვანე და ბრახ. ბრახ. ეგ. ბურბულის კარგად გამოიყვანა სხვა ჩემს. ეს ამჟამია თუ გრიქ იოგურტია თუ რა არის? ეს არის დაველად. ჰა? ეგ გავიარეთ უკვე ეგ თემა. წინაზე ვიღადავ უკვე. ეგ რა არის? ეს არის შაქშუკი. რაღაც კარგად გამოიყურება. ძალიან ისეთი არის. ბოლო კი, ბოლო. ან მაწვენი და გრიქ იოგურტი არის, არა რა. ხო რა. გრიქ იოგურტი სასაბოლო როდი მჟავა. წინა დროს კიდე მარწყვის გრიქ. ოპა, ოპა. ჩემ ხო არ იქნება რა არის. მე არ მიგონია. მოდი ახლა რინანი? მე ცოტა 300 მაქსიმუმ. არა, არა, შენ დიეტა. ხო და იმერე გააწყო. დავაი ნახუი იმაოთ. ეგ უნდა იმაში უნდა ამოურიოთ, ეგ ამოურიეთ და მერე ამოვაწვეთ. მეღადავები? ისე კაი აურიო? წესი ერთმანეთს გიქრა, იცი ხო ძალიან გემრიელი. მაგრამ რას გაიგებჭი? უსაკლია ეს. ცოტა. მართლა? იმენა ცომი არის. ეგეთი რბილი არის. ძალიან ცომი არ არის? არა. ძალიან კაი. ო, რა კაია. ნივრიანი ხო? და ისიც ძალიან კაი. ამას აქვს ძალიან კაი. ერთადერთი ჩემი საყვარელი საჭმელია აქ იმენა. ქუმუსი და ნანი იმენა აი. ამას გადავუშვებ. ანუ ეს სად უნდა დადო ვაფშე? ანუ უხერხულია ძმა. ნუ აი ნახე შეფები წერია სამზარეულო ფეხებით დადი. ფეხებით დადი სადაც ამზადებს ბატონი ნიკოლოზი. მე არ ვიცი ძმა, მე არ ვიცი. ესეთი მუზა. ეს რა მაგარი ბაჩიები ასვე შეხე. ეგ არ გამნახი? არა. მოსებებით რაღაც არის. თან რაღაც ორი ზომით დიდი ასვე აშკარა. ამ ხელ ფეხი არა აქვს ამას. ან ეს აი ხშე არის. რა ეს? ანუ გადახურვა. კონტროლ, რაღაცნაირი გადახურვით. ხო, ნუ ეხა. კუსტარი. ბიჭო მე არ კაროჩე როგორი რაღაც იყო ეხა რა? მდინარეზე ვიყავით. და მდინარეზე არის ესეთი შუაში, იმენა შუა მდინარეში დევს რაღაც დიდი ბლოკი რა ცემენტის. თუ რა აი ქვებით და იმ ცემენტებით რო არის ხო იცი? და რა ქვია, მაქედან გადამსახტომი არის. და წავედი რა და კაროჩე ჩემამდე გადახტა ვიღაცა ერთი ტიპი რა. და მაღალა მოდის, მაღალას უკავია GoPro და მიდიო რა ქვია, ქვემოთ დაგიდგებიო ესეო. და ესეთი შოთი გავაკეთოთო რა, ანუ გადამახტია. მეთქი დავაი ბაზარი არ არის თქო და რო ხვდებოდი, ფეხმშველი ვიყავი და ძალიან სლიპინა იყო და რო ავხტი ფეხები უკან გამიცურდა, ვერ ავხტი რა და წავედი წინ. მუხლი ვტანი მაღალ სახეში. აი აქ ცხვირი პატარაზე გაუტყდასავით მე მგონი რა. აქ ქონდა აი ესე გაჭრილი და სისხლი იმენა არ ჩერდებოდა. და რა ქვია, GoPro გაუვარდა, ანუ blackout-ი ქონდა ტიპს, წამიანი. გათიშე ბიჭო? მუხლი ჩემი მუხლი მუხდა თან რა ვიცი. მუხლის დარტყმა ცხვირში პირდაპირ ძალიან მკიდრული იქნება. დე. წავიდა. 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 ოპა, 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 სად შემოვიდგე? ეს უნდა გამონდოთ აქ? ეს ამას რა უყო? ეს რა. ოკეი. ესე უნდა დავადო. აი. გადი ახლა. всё? ხო, გადი იქ. უმეტესობა თამს ჭამა ეს რომ. ხო? თამს მოგწონა? 10-დან 19. მეც ეგ მე ვჭამე ეგ. ეს იო ჭამდა ამას და 10-დან 19 ეს. აი ეს ბურღული რო ტკბილია და ქიშმიში და ძალიან მადლობა. მოგიწონა. მივხვდი შენ რა ქიშმიში ქონდა? კი, ამ დებილი კი არ ვარ. გაიხარე. და ამაში რა მოგეწონა? მამაში. ამაში ოდნავ ცხვირზე მოქონდა. ამას რომ მაღალ დავაყენებდი, იმიტომ რომ უფრო ნეიტრალური და კარგი იყო. ეს ცოტა სპეციფიური, მაგრამ ბევრი მეტი გემო ქონდა. ხო, მე ეს უფრო მომეწონა. იმიტომ რომ ტკბილი იყო რაღაცა მანგოს სოუსი მგონია ჯავბობ რომ. ცხარე იყო. ცხიმიანი არ იყო ძალიან? ეს მაგდენ ცხიმიანი არ იყო. მაგრამ წინაზე უფრო ცხიმიანი გამოუვიდა ეგ სხვათა შორის. აი ეგ წინაზე სხვა რაღაც უკვე. და პროსტა ოდნავ ცხვრის გემო დაკრავდა, მაგრამ თხილი ქონდა ძალიან კარგი. არ არსებობს ეს ჩემ. ძალიან ბევრი უნდა მოაწონო ამით. ამოწონის გარდა ძალიან ანუ ცალელი პასტა არის თხილის და ამდენი არ მე რა ძალიან კაი გემო. გემო კი, მაგრამ ვერ შეჯამ. ამები და ყველაზე მეტი კალორია ამაში იქნება ჯერ. კალორია? იმიტომ რომ ცალელი ცხიმია. ცხიმში ბევრი მეტი კალორია. 1 გრამი ცხიმში არის 9 კალორია. წავიდა ემზო ფაქტს. 4 კალორია და 1 გრამ ცილაში არის 4. ვაი, ახლიდან ვერ გავიგე? 1 გრამ ცხიმში არის 9 კალორია. ხო. 1 გრამ ნახშირ წყალში. ან შაქარში ერთ იგივე შაქარი არის ნახშირ წყალი. არის 4 კალორია. ანუ ორჯერ ნაკლები, უფრო მეტი. ანუ მოცულობა 100 გრამი ცხიმი რო ქონდეს სუფთა. და 100 გრამი ცილა, იქნება ორ ნახევარჯერ მეტი. და მაგიტომ ვამბობ, რომ ეს ცალელი ცხიმები. Facts. Facts. და მაგიტო არის რომ ადამიანი, ნუ 80 კილო, აი ბევრიឆხიმი გაქვს და ცოტა ცხიმი გაქვს. ის რო გამხდარი წარმოიდგინე. მე მაგ დაგიდო. ანუ 1 კილო ცხიმი იქნება ბევრად პატარა. და 1 კილო კუნთი ბევრად ისი, თუ პირიქით მოიცადე. ეხლა არ უყურებ რაღაც უნდა. პირიქით. 1 კილო ცხიმი უფრო ფართოდ გამოყვება. ერთად ერთი და განუმეორებელი ემზო 027-ის პატრონი თავად ემზარი. შავი რაღაცა არის. ამინთე, ნაიკის ფარები. ნაიკები გააკეთე? არა. ემზო. გააკეთა როგორ არა. სპეციალურად ჩარტე ისე რომ ლამაზად გამოჩენილიყო. ნუ აფუჭე ბიჭო, ნუ იძახი.